წყალში გადაყრილი ხალხის ფული და სარისკო გარემო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ბათუმის მერია კვლავ არ პასუხობს კითხვას, როგორ აღმოჩნდა ორბელიანის ქუჩაზე ავტობუსის გაჩერება ზედ უსინათლოთა ბილეთზე. არც მეტი, არც ნაკლები, ეს ყველაფერი ბათუმის ავტოტრანსპორტის წინ ხდება. აიპი, რომელიც მერიას წარმოადგენს, მოსაცდელების განთავსებაზე თავადაა პასუხის მგებელი. გამოდის, რომ კომპანიამ თავად დაარღვია კანონი და უსინათლოთათვის ბილიკი ხალხის თვალის ასახვევად მოაწყო. რა რეაგირება ექნება თვითმართველობას ფაქტზე? ჩვენთვის გაუგებარი დარჩა უკვე რამდენიმე დღეა უწყების სამსახურები TV25-ის კამერის წინ საუბარს გაურბიან. არ გპასუხობენ არც შეპესე ბათუმის ავტოტრანსპორტში პასუხის მგებლობების თავიდან არიდების პარალელურად კი უსინათლო ადამიანების ბედი კვლავ საფრთხეშია.